სასამართლომ გამოაცხადა გადაწყვეტილების სარეზოლუციო ნაწილი, რომელთაც არ დაკმაყოფილდა სასარჩელო მოთხოვნა, რომელიც ვითხოვდით ტოლთა და განსახლების სამინისტროს იმ გადაწყვეტილების ბათქილაცნობა, რომელთაც ვარი ეთქვათ მუსტაფა ემრე ჩაბუქსა და მისი ოჯახის წევრებს ტოლილის სტატუსის მინიჭებას. ძალზე სამწუხაროა, რომ ჩვენი სასამართლო სისტემა არ აღმოჩნდა მზად სწორი გადაწყვეტილების, სამართლიანი გადაწყვეტილების მისაღებად. ბუნებრივია გავასაჩიროთ სააპელაციო ინსტანციის სასამართლოში ამ გადაწყვეტილებას და იმ შემთხვევაში, თუ საქართველოს სასამართლოში ვერ მივახცეთ სამართალს, მიმართოთ ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში.